მოგესალმებით, მივესალმებით სრულიად საქართველოს, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს და უპირველეს ყოვლისა საერთოდ რაზე გვიწევს ჩვენ საუბარი, აქედან დავიწყოთ. ეს არის სირცხვილი ქართველი ერის თავზე ლაფის დასხმა უდიდეს დიდი მამულიშვილისა, კაცსა, რომელსაც მსოფლიო ლეგენდად აღიარებულ პირველ კაცად წოდებულ იოსებ ჯუღაშვილს, იმ თავისი ისტორიის მანძილზე, რომელმაც მთელი ქარტეხილები გაიარა აბსოლუტურად და აქამდე მოიტანა მისი ეს დიდებული სახელი. დღეს არ ვიცი, ვიღაცა ქალაქის მერი ზოიძე ლევანი ქობულეთის გაიღვიძა დილით ვიღაცის დავალებით, ალბათ მოუფრინდნენ ჩიტები და უცბად თენდება დილად და თავის მოადგილეებს იბარებს კაბინეტში და იძახს, რომ ჩვენ ეხლა უნდა დავიწყოთ რუსული სიმბოლიკების სახელები. ანუ მე ვიტყოდი, რომ სოსო ჯუღაშვილის სახელი თავიდან ბოლომდე არის ქართველი, საქართველოში დაბადებული გაზრდილი, მსოფლიო ფენომენი, კაცი, რომელმაც დაუტოვა მსოფლიო ისტორიას უკვდავსაყოფად იმ დიდ სამეულში. ესე ვიტყოდი მე იმ დიდ მთავარსარდლებთან ერთად გაიგივებული, როგორც იყო ჰანიბალი, მაკედონელი და მათ შორის ჩვენთვის მთავარსარდალი იოსებ ჯუღაშვილი. და ამ კაცის სახელობის ქუჩას ესე ერთი ხელის მოსმით ანადგურებენ, ცვლიან. შემდეგ რა ხდება ეხლა? ჩვენ რაზე გვიწევს ბატონო ნიკოლოზ საუბარ? დიდი ხანი ეხლა ვზივართ აქ სტუდიაში, ვისმენთ, არაერთი გამომსვლელი იყო, მინდა მადლობა გადაუხადო ყველა თვითონ მათგანს, რომლებიც არიან ძალიან გაბრაზებულები, ესე რომ ვთქვა, და აქედან გამომდინარე სად მივდივართ, რას ურტყავენ ესენი, საიდან იწყება ამ ყველაფრის დაწყება და რას აპირებენ სამომავლოდ, რა აქვთ ჩაფიქრებული? ზუსტად იმ ჯანსაღი ადამიანების გაბრაზება, ესე რომ ვთქვა, წყობილებიდან გამოყვანა იმ ხალხისა, ვისაც უყვარს ეს ადამიანი პატივსაცემს. და მე დარწმუნებული ვარ, საქართველოში 90% ვინც კარგად არის ჩახედული თავიდან ბოლომდე, თუ რამხელა ისტორია, თუ რამხელა ღვაწლი და თუ რამხელა ნაბიჯები ირმისებული ნახტომებით გაიარა ამ კაცმა, დატოვა მსოფლიო ისტორიაში თავის სახელი, ეს პიროვნება ყოფილი ნაციონალი, ესე ვიტყოდი მე თავისუფლად, ზოიძე ლევანი. ნაციონალებითაც სავსე თელი ისა მე. ხო, ეგ ეხლა უცხო არ არის არავისთვის, აქედან დავიწყოთ, არავისთვის უცხო არ არის, მაგრამ სამწუხაროა, რომ დღეს ესეთი რაღაცა ხდება. ამას მოყვება აუცილებლად ქობულეთში ჩასვლაც, პატივცემულის კაბინეტთან მისვლაც, შეიძლება ხელის გაქნევაც მოყვეს პატივცემულო ლევან ამ ყველაფერთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ არ დაუშვებთ, არა ვართ ის კატეგორია. დარჩენ საქართველოში კიდე მამულიშვილები, ვაჟკაცები, არ გემუქრები, უბრალოდ გამკეთებლები ვართ, რასაც ვამბობთ იმას ვასრულებთ. მადლობა უფალს ამისთვის, შემოგვჭა კიდე ამის ჯინიც და ამ ყველაფერს მოვიყვანთ, სისრულეს. შენ თუ ამის გაკეთებას დაიწყებ, ჩვენ მაშინ ჩვენგანაც დაელოდე იმ პასუხებს, რასაც ჩვენ აუცილებლად გადმოვდგავთ შენ დამი. ანუ რა ვიცი, ხა რაზე შეიძლება კიდე ვილაპარაკო, ხა ისტორიის გაკვეთილების მოყოლას ვეგარ დავიწყებ და ეს კაცი ან ფსიქოლოგიისთან ფსიქოლოგიურ, ესე რომ ვთქვა, და მოღალატეა რა თქმა უნდა, ხა არა მოღალატე ერთია, მაგრამ ფსიქოლოგიურად შეიძლება ეს არის ან ძალიან უკითხი, ესე რომ ვთქვა, უვიციად და არა საიმისო განათლება და სიღრმისეული ცოდნა რასაკეთებს და ამ ყველაფერს თავისი შვილებს, შვილიშვილებს რას თავმავლობას უტოვებს ამ ყველაფრის შემდეგ და მისი სახელი და გვარი როგორ ჩაიწერება ქობულეთის ისტორიაში და ამ ყველაფერს რა მოყვება. ამას უნდა დაფიქრება, ამას უნდა გაანალიზება, იმიტომ რომ ყველა ნაბიჯი აბსოლუტურად იწერება და ეს ყველაფერი შედის ისტორიაში. აქედან გამომდინარე ჩვენ ამ ყველაფერზე მოვახდენთ რეაგირებას და ნუ იქნება ეხლა მშვიდად სამართლებრივ, ოღონდ არ იფიქროს რომ ძალის მიერ ჩვენ ვიმოქმედებთ კანონის შესაბამისად. ეხლა მოდი სიმართლეს გავუმარჯოს და საერთოდ სიმართლე ძალიან მიყვარს რა, კანონთან უკვე ჩვენ ესე რომ ვთქვა ძალიან ბევრჯერ აღმოჩნდით ჩიშველი ხელებით პირისპირ და სამწუხაროდ დღეს ლიბერალური სამყარო დომინანტი არის ამ კანონთან დაკავშირებით რა. აი ეს ხალხი ვინც ვამბობთ იმას, რაც არის რეალობა არგუმენტირებულად და ფაქტობრივად, ჩვენ გავიხსენოთ რამდენი ადამიანი გვიზის 5 ივლისის ბიჭები ავიღოთ, ლექსო ლაშქარავა თუ რა მდგომარეობაში იქნა გარდაცვლილი და რასთან აქვს მუხლი წაკელებული, ხო? აი კანონიდან გამომდინარე უკვე სამართლებრივ ჭრილში ვეღარ ხედავ უკვე ამ ყველაფრის გადაწყვეტილებას. სადაც საჭიროა ერთის მაგილოთ ათჯერ მოვიქნევთ, ესეა უკვე გასაკეთებელი და ბევრი ლაპარაკი აღარ ჭირდება, აღარ აქვს რა. ერთი რამეა, მე ეს საცოდავი, ეს ზოიძე ამოფარებული არის თანამშრომლებს, ეუბნება რომ მიდი მე ვერ გავხსენ პასუხს ვასო და ესე იგი წერენ ეხლაც კიდე ვიღაცა ჭკუათხელი ადამიანები, ეხლა არც უპასუხებ, ეხლა ვიღაცა სულელებს, იმიტომ რომ სადი ტოლი ნახეთ კოჭი გააგორეთ. ბატონო ნიკოლოზ, ბოდიში, ერთი ზოიძეს რა გაუკეთებია თავისი ამ მე ქობულეთში ყავს ჩვენ ის ხალხი პოლიტპატიმრები, რომლებიც 2011 წლის 26 მაისს
Bolomde idgen ჩვენ გვერდზე მაგარი აჭარელი ლამაზი ვაშკაცი ბიჭები, ლონგული ბიჭები. აუცილებლად მოხდება იმ ხართან ჩვენი კომუნიკაციები არ გაწყვეტილა და აუცილებლად მოხდება ამ კაცების მიერ ამ კაცის შეფასება, ამარაკაცის შეფასება, ზოიძე ლევანის შეფასება, რა გაუკეთებია ქობულეთელებისთვის, ქობულეთისთვის, რას აკეთებს, როგორ არის დაკავებული და ასე შემდეგ და ყველას მოეთქო შესაბამის პასუხი, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცის თან აი თეგმატურად ვიცი უკვე რა და როგორ დაიწყება ამ ქვეყანაში უახლოეს თვეებში. Და ძალიან მშვიდად უყურებ ამ პროცესებში, იმიტომ რომ ყველანაირი აუღელვობის გარეშე მიუყვებით, რა თქმა უნდა, ამას და უბრალოდ თვითონ აღმოჩნდება ძალიან ძიმე პროცესების ქვეშ. მაინც აჭარი და რატო დაიწყო ამ ყველაფრის ესე რომ ვთქვა აგორება. ამას სხვა რაღაცეებია. იმიტომ რომ ყველა აი ხო, მე ხლა ფიქრობდი, შენ საუბრობდი და მე ფიქრობდი უბრალოდ მაინც და მაინც აჭარი ხლა. თქვენი აზრით რა არის ხო აი? Ну აქ უკვე თურქული სპეცსამსახურების გავლენა ხო არ იგულისხმება რაღაცა. Ну მაგისობა. როგორ შეიძლება მაგის გამორიცხვაში? თურქული სპეცსამსახურების გავლენა ხო არ იგულისხმება და თურქული ესე რომ ვთქვა ის სიტუაცია რომელიც დღეს აჭარაშია გამეფებული. Ну დაახლოებით რამდენიმე დღის უკან იყო ასთან აბაშიძის დაბადების დღე და მე მინდა ამ კაცს მიულოცო ხო მერთვა დიდხანს სამყოფოს ჯამთველად იყოს იმიტომ რომ მე მახსოვს ერთხელ როცა ბათუმში ვიყავი 2001-2 წლები იყო ბათუმი იყო მართლა ესე რომ ვთქვათ ამ ყოლაფრისაგან ქართული ქალაქი დღეს ბათუმში რა ხდება ყოველას მოეხსენება აი ეს არის თავი და ბოლო ну ამას უკვე გარკვეული ის კონტინგენტი კიდე ვისაც იქ თავები უმუშავებს ამ სამსახურში შეძლებს დაგვარად გაარკვევენ როგორმე და რა ხდება და რა იმალება ამ ყველაფრის უკან. რატო მაინც და მაინც აჭარა? განსაკუთრებით ქობულეთი. Ну, რა თქმა უნდა, ეს მოედება შემდეგ საომალოთ ალბათ ბათუმსაც და ну, თუ ეს ყველაფერი გაუვიდათ, ну, დაიწყება უკვე ქვეყანაში მასიური არეულობა და დაიწყება სიმბოლიკების, ესე რომ ვთქვათ, ხელყოფა. და ეს სიმბოლიკების ხელყოფა ზოგადად ჩვენ ისტორიულად არ მოგვიტანს კარგს და ამისთვის უამრავ ისტორიული მაგალითები არსებობს ქვეყანაში და არ ვიცი ხლა მე უბრალოდ ამ კაცს თუ ყავს მრჩევლები თუ ყავს მე მინდა მას უთხრა უბრალოდ ესეთი რაღაცის გაკეთება არა მარტო მას დააზიანებს არამედ მის გარშემო ყველა იმ ადამიანს ვინც ეს ურჩია და ეს რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე არის მიუღებელი და მე წეგან ბატონ ნიკოლოს იმიტომ უთხრა რომ უშიშროებასთან დაკავშირებით წეგან თქვენი ძახთ რომ აი უშიშროების სპეცსამსახურები და ესე შემდეგ თავიდან ბოლომდე ყველამ კარგად იცის საკრებულოებში რაიონის გამგეობებში და უამრავ სხვადასხვა უწყებებში აი ესე რომ ვთქვათ მამალი ნაცებით არიან ჩაბუდებული აი მამალი ნაცები მე რატო არ იმაშვებიან რატო არ გაცხრილვა რატო არ ხდება გაცხრილვა უნდა მოხდეს ამ ყველაფერს და თქვენი აზრით რატო არ ხდება ну არ ვიცი ხლა მე ჩემი აზრი მაქვს ჩემი წარმოდგენა მაქვს ამასთან დაკავშირებით არა იდიოტები არის ანუ ვერ ხდები ხლა რატო აკეთებს ამას მაშინ ამ ყველაფერს ანუ ხსიამოვნოთ მაზოხისტები რომ ჩამოგდება უნდა თავიანთი ხელისუფლების თუ რატო ხდება ესე იმ თავიანთ ხელისუფლებას ამ ხელისუფლებას არ მიიჩნევენ მოდი პირდაპირ შევთანხმდეთ ამაზე და ეს არის უტყუარი რა ეს არის უტყუარი სოსო გოგაშვილის მიყვანა იქ და ამ უწყების ესე რომ ვთქვა ჩაბარება ვინც დაიწყო ამ უწყების დანგრევა აქედან დაიწყოთ ყველაფერს და სოსო გოგაშვილის კადრები აბსოლუტურად ამ უწყებაში რასაც აკეთებდნენ ყველამ ყველაფერი კარგად იცის დაიბარონ შესაბამისმა ადამიანებმა ის ადამიანები ვისაც აქვს პასუხი მოსათხოვი ამ ყველაფერზე აბსოლუტურად რაიონებში და რეგიონებში 90% და კიდე მეტი 95% არიან ნაძონდერები და ყოფილი ნაციონალები და ნუ გონია ქართული ოცნების იმ მაგარ ბიჭებს და ბირთვს რომელიც ამათმა მტრათ მოიკიდეს ღმერთმა უქნას და რაღაცა მოხდეს ქვეყანაში ამათ უარეს მდგომარეობაში ჩააგდები და ვინმე ამათ თავზე ხელს გადაუსმენს აი ეს არის ყველაფერი ნუ ერთ-ერთი ნიუანსი და აი ელემენტარული იმიტომ რომ სავსეა ნაციონალური მოძრაობის წევრებით სამინისტროები და სხვადასხვა სამოქალაქო სამსახურები 7 და 8 მარტის აქციები იყო ყველაზე კარგი მაგალითი იმისთვის იქ რამდენი საჯარო მოქალაქე, საჯარო სამსახურის მოქალაქე, მათ შორის სამსახურის უფროსები და მათი ოჯახის წევრები იყვნენ, როდესაც რუსული კანონი ბჭყალებში, ვითომ რუსული კანონი. როშებს აფრიალებდნენ, გაცო. რუსული კანონი გადიოდა. ასევე კიდე ვიძახი ქართული ოცნების პარლამენტში უმრავლესობა, რომელსაც მე ნაცებად ვიძახი, უკვე იმიტომ რომ აქ ერთი ჯოხი არის და თავი და ბოლო, აქ განსხვავება შეიძლება 10-15 კაცი იყოს, უკრაინის ესე რომ ვთქვათ 2021 წლის 23 თებერვალს რაც დაიწყო რუსეთმა 22 წლის 23 თებერვალს უკრაინის დროშები აბსოლუტურად ყველას ეყინა ნაციან ოცნებიანა პარლამენტის წევრებს საკუთარ ქავერზე რამოდენიმე კაცის გამოკლებით მე უბრალოდ მაინტერესებს ამათი
competenția tu arii sulat ganataliba indoneze misuliro, vinme țarmuedgina kalouni da maimuni Zelenski, americelebis dahmarebit, ruseț da amarțchebda. Momiqvanon erti magaliti, istoriuli magaliti, sadats ruseti damarțchda, da rusetma daiqo omi, da memo gavixneb magalits 51 წელს, romelic Vitebskamde iqo germanuli armia mosuli, da mere 45 წელს, sadats daamtavra rusetma omi, sabshta kavshila. Anu Berlinshi, kho? Kho da ubralot ra ari, tsi, es ubedureba xteba kveqanashi, ro adamianebs are aqt გაანალიზების საშუალება. Ზოგი გვიან ფიქრობს ამ ყველაფერს და უამრავი ჩემი მეგობარი რომელიც თქვა იყო იმ მომენტში არსებულ სიტუაციაში და მე ვიყავ ესე რომ თქვა მწარვალი აი შენ რუსეთისკენ კი არა ვარ ჩემო მეგობრო. მე ვარ იმ სიტუაციაში და იმ პოლიტიკურ ესე რომ თქვა სწორ ხაზოვან ადგილზე სადაც უნდა იყოს ყველა ეროვნულად მოაზროვნე კაცი. Მე ვარ ჩემი ქართული პირველ რიგში სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე რომელსაც აქვს დაკარგული ტერიტორიები, სამაჩაბლო და აფხაზეთი და მე მსურს რომ ჩემი დედულეთი, ჩემი თამარაშენი ვიხილო და ჩემი წინაპრების საფლავზე ჩავიდე. Მე ბებიით ოსი ვარ და ცხინვალში ჩავალ მალე, აქვე დაგიანოსებთ, ჩემ ნათესავებთან უნდა ვიქეიფო, მომენატრენ ის ხალხი, მაგ კომუნიკაცია, უნდა ჩავიდე ფარასტავებთან, სლანოვებთან და უნდა ვიქეიფო იქ და ერთი მაინტერესებს რომელი ტელევიზიები აკეთებდით და აყვირდებით რა. აი ესეც მაინტერესებს მერე და ერთი ვინმეს კიდე რამე უთქვი აქედან დაკავშირებით. Ai sari, ubedureba, rog, ქვეყანაში gwak ra, sul ori sami televizia, mușaops, imaze, rog, tu rahteba, realulat, kwekanaši, da, teli sa televizii, warhebi, machoris postivit, se hlami, da, mat gadauc, de, vitom halki zalat, odebuleps, federaleps, hla, didi bodiște, hla, sadat subari idgeba, sadat subari idgeba, is, arema mi machinia, me in zalat, romel sa tkuias, jam teli zalat, da, martela, ai se ti, sagat muazrone halki. Arminde ehla ik batoni Vitali aris gemrieli katsia da ragatsa. Me ubralot am khalks. Vitali vina. Japharidze. Arminda ubralot rats kide vizakhi davaziano bevri madgani. Absoluturat qvelam qvelaperi kargat itsis ra. Federalebs emsakhurebit Amerikis mier shekhneli partia khad, romelits akhar dafinansebuli sva organizatsiebi. Es aris realoba da postivi aris amis sauketeso magaliti. Orskamze vegar dajdebit ra. Anu nairchiot erti, an akedan unda tsakhvidit. Ai sari tau da bol, oare marto postivi, te-ai pirueli formula, do dar melaze, sari tot cu era tamaș tamaș urda, viscadrebis, ese rot. Nu la melaze, cargatul este viscadrebis tamaș urda. Ide sa kit hauia, ide sa kit hauia, ide sa kit hauia. Da, pe megulism, e gauige, vola. Ege sa kit hauia, ide viscadrebis tamaș urda, visimit o debul informație, viscadrebis tamizmul maraghe. Ese rot, mei îmi scăl tau eu smind da utra, zalian cargatul este rațic nebat, rizbolom de pe canași, deci cu ea n-a ticau. Aeroport, idam verga astret, ra. Elistrok. Mai e chiar erti la gata sa mi-i dau tcoa, ra. Bodishi batonu Nicolas, ra. Ra ce e cheba ochla ucrainis droships, ra. Ide mi-i dau hamagla omis. Oriata se rovat el, se rodesa cuentan, gagani ia omiko. Tcoeni mona morcili, borjom israiun is comisaria ci ciauida. Ciauida, da sakutari nebit gamut schada. Au tot iwazestan, es oda per deus archivși. Ro ciauza erili kawi, da ciausuli kawi, da ce mi-i cuernis. Tlianobisatvis, sakutari, socle, araprat, migrida. Deda ce-mi zdavem și dobe, da, deda ce-mi sam sahulis colectiv, ma colam gamomacila Borjomis Rajunaš. Este Borjomis Rajunaš, centram D. Da, Ratovic Zahijamas. Me Ucraina chiar ne zizgeba, obrau, tkveru este gapeti șebi, ta, prijale, te sucrani zdroșebi. Oriata se răvațeles. Kievši, romeli sakartuelu zdroșa prijale, da. Vini zahta, da, vini zuhta, ase, ase motkamit, ase gamale bitru, ai, agar mi-i dehla, obrau, ti. S-ar tarhneboda, arapeli, acebi, da, kida, gamom linare. Amagelu ebeli, iar gamagizia nebeli, au cu escoila peri, era sa-ți coina ke tept, da, iar drez gau, iar ce au ce au adrez, da, madlu bagmerc, universitatea, ce am ufniat, ucrainis droșa. Zalia gamagizia nebeli, oda, sa ceauahișul, ceauahișul, sezoși, echida, ceauahișul, universitatea, sezoși, echida, ucrainis droșa, da, drez mohti, ce au ce au adrez, gamzi, da, roșe, uhede, momiția. Ce e leva gamot slon, da, tu la cuiharia. Ყველაფერი იკადრა უკრაინის ხელისუფლებამ და მთავრობამ, ყველაფერი იკადრეს უკადრებელი აბსოლუტურად. Და მინდა ქართულოს ნებას მოუწოდო. სააკაშვილი გადაათრიეთ ციხეში. Შარშანაც, როდესაც შარშანა რამოდენიმე თვის უკან უფრო სწორად, როდესაც არტინფოზე 29 აგვისტოს მქონდა ბოლო ეთერი, მე ვთქვი რომ სურპრიზები აუცილებლად გელოდება წინ თქოდა. Ნუ გონიათ 7-8 მარტის აქციები ეს არისო, ესე რომ ვთქვათ, მოთელვითი სტარტი. Აბსოლუტურად კარგათა გათავისებული თუ რა უნდა გააკეთონ სამომავლოდ მათ გეგმებში. Და რა იქნება აბსოლუტურად და ნუ წაუყურადებთ პატივცემულებო. Მე მინდა იმ პოლიციელებს უთხრა, იმ ბიჭებს.
მე დარწმუნებული ვარ, აი ეს ღირსეული ჩვენი პოლიციელები, ჩვენი ძმები და ჩვენი მეგობრები ამ ყურუმსაღებს, ამ უმსგავსუებს არ დაიცავენ და არა მარტო იმიტო კი არ რომ არ უნდა დაიცვან, იმიტო რომ მათ აკადრეს უკადრებელი ქართველ პოლიციას, მათ ესროლეს ტუალეტის ქაღალდები, სახეში აყარეს ფხვილი, პურის ფხვილი და უამრავი სიბინძურეები. Da, nu გაგიკვირდებათ შემდეგ. Nu გაგიკვირდებათ შემდეგ, მივალდიტო იქან, nu გაგიკვირდებათ შემდეგ, რომ ქართული პოლიცია ჩვენ არ მიცავს. Მადლობა ბატონ ვახტანგ გომელაურს. Სწორედაც გასაკეთებელი იყო ეს რაც გააკეთა მან და საქართველოსი ვერასდროს გეი აღლუმები და პარადები ვერ ჩატარდება. Ეს არის გამორიცხული. Თუ ამას კიდე გაბედავთ, აუცილებლად მოხდება ის რაც უნდა მოხდეს ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში. Ხოლო რაც ხდებოდა 7-8 მარტს აქციებზე, მოლოტოვის კოქტეილების როლა და მე გავიხსნებ დიტო ყველაზე მთავარს. სააკაშვილის პერიოდში არც ერთ მშვიდობიან მომიტინგეს. აი სისხლიანი დარბევა რომ მოხდა 2011 წლის 26 მაისი და დაწყებული იმ პირველი აქციებიდან რაც ხდებოდა თბილისში რუსთაველის გამზირზე არც ერთ მშვიდობიან მომიტინგეს ქართული პოლიციელებისათვის და პოლიციის ესე რომ ვთქვა სპეცსამსახურების მიმართ არავის არ გამოუყენებია ის ფიზიკური ძალა რაც ამათმა 7-8 მარტს და მანამდე გამოიყენეს. აი ეს არის თავიდაბლობა. Ну რავის ნუ ეგონება რომ ამათ ვინმე დაიცავს რა. გადაულის ქართველი ხალხი ზემოდა. ჭკუაზე მოვიდნენ და რა შეეხება სამინისტროებში ამ ნაცებს დაიწყეს ბატონებო წმენდა თქვენ ახართ ეხლა ხელისუფლებაში და ჩვენ რო ვიყოთ აქამდე დავამთავრეთ. Არა მე მეგონა სიმართლე რომ გითხრათ იმ აგენტების კანონის შემდგომ ვიღაცას მაინც გაუშვებდნენ. კაცი შვილი არ გაუთავისუფლებდნენ. ხალხი თავზე ამხობდა ივანიშვილს აგინებდა, ღარიბაშვილს აგინებდა, ჩასულები ამ მუნიციპალიტეტებიდან, ქობულეთის მერია იყო მოწირავე, იქა მაგათ თანამშრომლებიც იყვნენ, ასევე იყვნენ სხვადასხვა იმიდან. ხო და მე არ ვიცი, არაფერი ზომები არ მიუღიათ, ეხლა ოქტომბერში იგივეს აპირებენ. ეხლა კიდე ჩავლენ იქ თქვენ რა გონიათ არ ჩავლენ და რისი იმედი გაქვთ მაინტერესებს აი რისი იმედი გაქვთ ესეთი ეხლა იგი დათოყავდა მეფარიშვილი წინაბლოკში და თქვა ესე იგი თურმე ესა ეს ზოიძე პურის საცხობი ქონია რაღაცა და 2012 წლამდე აფინანსებდა იმას აკვე ნაცებს რამდენი მაგდენია ახლა ქართულოს ნებაში თქვენ და ესე იგი იმის გამო ხალხმა თავი შეაკლა ამ ნაცებს და დღესაც უბუშევარია და ეს ნაძირლები არიან პოზიციებზე ეხლა ერთი რაღაცა მინდა ვთქვა რა. რამდენიმე დღეს უკან გაფრინდა ჩემი უახლოესი მეგობარი ოჯახიან ისრაელში. არის 2012 წლის, 2012 წლის აი მონაწილე ყველა აბსოლუტურად იმ საარჩევნო კამპანიაში თურმე დაწყებული იყო პირველი დღიდან ქართული ოცნებისა დასრულებამდე. ზუსტად რამოდენიმე დღის უკან ოჯახით გაფრინდა ისრაელში ეს კაცი. არ მინდა სახელი და გვარი დავასახელო რა. გამგები გაიგებს. და უამრავი ასეთი მაგარი ბიჭები ქვეყნიდან წავიდნენ იმის გამო ქართულმა უცნებამ თავის ერთგულ ამასთანაც ამათ უთხარი მე ალტინფოს ეთერიდან თავის ერთგულ ძალიან მაგარ ბიჭებს რესურსიან ბიჭებს გამკეთებლებსაც შემსრულებლებსაც ზურგი შეაქციეს ბევრ პროფესიონალს მათ შორის და ჩაიხუტეს ეს ნაძირლები მე კითხვას ავსვამ თქვენ შედეგზე გაქვთ ორიენტირება გაკეთებული საომაროდ რაც მოხდება ქვეყანაში პასუხისმგებლობას ვინ იღებს შემდეგ მე აი ეს მაინტერესებს ხელისუფლება თუ ოპოზიცია თუ ორივე ერთად და ეს თამაში დიდად არ წაგადგებათ პატივცემულებო და გაწმინდე ბატონო პრემიერო მე მინდა ირაკლის მიმართო ღარიბაშვილს რა მე ამ კაცს არაერთხელ დაუდასტურე ჩემი მხარდაჭერა ალტიფოს ეთერიდან და აქედანაც უდასტურე გაწმინდე ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის იმ ყველა ესე რომ ვთქვათ ბინძური ადამიანებისაგან რომლებიც თავიდან ბოლომდე ელისო კილაძე ვერ გაწმინდეს თავიდან ბოლომდე იყვნენ ჩართულები ეხლა ელისო კილაძე რა თამაშ თამაშობს ეგ ამათმა ჩემზე კარგად იციან და ვისი აგენტიც არის მაგათირე ერთ მაგალითს მოგიყვან ეხლა მე შენ ბატონო ნიკოლოზ რა დიახ ხო ერთი ნახო მაგის სოსო გოგაშვილმა დააკომპლექტა 2016 წელს თითქმის ნახევარი საპარლამენტო უმრავლესობა და ასევე ქალაქის ძალიან ბევრი მერი, გუბერნატორიც, როგორც ვიცი, გუბერნატორი არა, მერი მოადგილეები და საკრებულოს თავმჯდომარეები. ხო და აი ამ ხალხმა რო დაიწყო უკრაინაში ეს ყველაფერი, ხო? ნუ ბევრი მათგან ისევ ადგილებზია, ბევრი გადავიდა, გადმოინიშნა. პირველი დაიწყეს სლავა უკრაინის სახელი. სლავა უკრაინის სახელი.
Nu, ai, ubralot, mem, handahan, gamkraus, guman, tesero, an, șegnebulat, mohta, amadamian, isikmiwanaro, ai, ai, sustebinat, cartulis pe samsahur, romelic, este toarsa cinua, uitcodintor, zalian, beuri, magari, profesionali, cadre, și amurcea, chidiam, amuțcrebas, romelic, chidiam, ușaubs, amușaubs, da, am de șem, mot, eu sucă, vevarul zleben, ez bice, birakna, nehle, nahe, rahteba, ez mă uit, da, gam, diderda, 2021-დან დაუწყია. 2021-ი, ნუ ამ პერიოდში გახარია იყო, ხო? პრემიერი, გახარია იყო პრემიერი. ხო, გახარია. ხო, კონჩიტების დედოფალთან იყო. გახარიას კადრია, გახარიას დროს. იმი გვაქვს სურათები მაგის თანამშრომლებს გამოთქვა. გახარიას პერიოდი. ამათვის ეხა მე მგონი არც გაუგიათ ღარიბაშვილი რომ პრემიერი არის. ისევ გახარია გონიათ პრემიერი. მე ძაღლე. როგორც ბაიდენს გონია გარბაჩოვი რუსეთის პრეზიდენტი. ძალიან ცუდად მივდივართ, რა მოდი ვთქვა სიმართლე. ძალიან ცუდი გეზი გვაქვს აღებული. А, როგორც ესე რომ ვთქვათ, პოლიტიკური, ვითომ ყველაფერი კარგად მიდის, მაგრამ ძაღლის თავი სად არის დამარხული, ძალიან მალე, აი აი საგვისტო გადავაგოროთ, გადავაგოროთ და სექტემბრიდან მე ამათ უთხარი შარშან. შარშან 29 აგვისტოს, რომ ძალიან ცხელი შემოდგომა და სურპრიზები გელოდებათ მეთქი. Surprizele gelodebat. Ai sigo cola de mișnoa. Pardon, dite ori situit, tvens tu itruit da damtavrot. Gadavacilet quella normas. Araferi. Dauzhelobis sindromi imkhelazia peqanashi, imkhelazia gasuli rom adamianebi qualafris ai es ekhla ragatsas mouqvebi ekhla dges mouqvet chem twalcin mouqta dges ra. Ibadu. Ai iwash katses bichema Salosis kuchaze mozdevda patruli mankanas ar gaachera mankana tana utsxo mankana iqo gadmoxten bichebi ertma tsamali gadaagdo mezoblis ezoshi an uigats utsxo ezoshi ra. Tamal meure împiridan gadmoqara da ai sasstavulebi xteba kveqanashi imetoro imdenat ari dauzhdelobis sindromi kveqanashi gamepebuli ro absoluturat absoluturat visats ra unda da rogorts unda imas aketebs ukve ai es ari qvelaprist tavida bolo